ჩვენი სტუმარია ბადრი ჯაფარიძე, კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერი. მოგესალმებით ბატონო ბადრი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გარდამტეხი წელი, გარდამტეხი არჩევნები, ისე როგორც სოფლიოსთვის, განსაკუთრებით საქართველოსთვის, რაღა თქმა უნდა, ამაზე ვსაუბრობთ და ეს უმნიშვნელოვანესი და უღირსეულესი მისია შესასრულებელი, რომ 26 ოქტომბერს უნდა გაფორმდეს ქართველი ხალხის ნება, იმიტომ რომ რუსული კანონის შემდეგ თუ კი ვინმეს კიდე ეჭვეპარებოდა, რა უნდა საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა ჩვენ ეს კარგად დავინახეთ. უბრალოდ ხელისუფლებაში ყავს ისეთი ძალა, რომელიც იმუქრება, რეპრესიებს გვთავაზობს, გაგანადგურებთ, მოგსპობთ, აი ეს გვესმის მხოლოდ შეჯავშნული აკვარიუმით მოსიარულე ლიდერისგან. ამ ვითარებაში ეს ხალხის განწყობა როგორ უნდა ითარგმნოს და როგორ არ უნდა დაიკარგოს, დიდი როლი გაქვთ თქვენ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მაქვს საშუალება დღეს ვიყო თქვენთან სტუმრად. რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის თუ რაოდენ მნიშვნელოვანია და ალბათ ესეც სიტყვა მნიშვნელოვანი ვერ ასახავს იმას, თუ რა ხდება 26 ოქტომბერს, რა ტიპის არჩევნები გვაქვს. ეს არის გადამწყვეტი არჩევნები ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ესეთი უმნიშვნელოვანესი არჩევნები ალბათ ჰქონდა ჩვენ მაშინ, როდესაც კომუნისტური ხელისუფლება გავისტუმრეთ 1990 წელს. ჩვენი თაობა იყო მაშინ და ჩვენ თაობას და ეხლა რა თქმა უნდა განსაკუთრებით ჩვენი შვილების თაობას ეხლა გვაქვს მისია ყველას ერთად, რომ რუსული იმპერიის ნარჩენები გავისტუმროთ და რა თავარი კოლონიალური აზროვნება დავასრულოთ ამ ქვეყანაში. და ეს არის ისეთ ამ თვალსაზრისით გამორჩეული არჩევნები. ჩვენ ეს მაშინ იმპერია ინგრეოდა ისედაც და ახლა ცოტა განსხვავებული მდგომარეობაა. საქართველომ დიდი წვლილი შეიტანა მაშინ იმპერიის დაანგრევაში და ვიყავით მართლაც ავანგარდში თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მაშინ ეხლა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ერთხელ და სამუდამოდ წარსულს ჩავაბაროთ. რუსეთის იმპერიის ზეგავლენა, რუსული ტიპის მართველობა და ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანამ დაიწყოს აღმავლობა და ქვეყანა დაუბრუნდეს ევროპულ ოჯახს, სადაც ის იქნება განუმეორებელი წევრი ევროპული ოჯახის, განუმეორებელი თავისი ისტორიით, თავისი ტრადიციებით, თავისი მახასიათებლებით. დიახ. იმიტომ რომ ევროპული ოჯახი არის სწორედ ის უნიკალური ერთობა, სადაც თითოეული წევრი ინარჩუნებს თავის განუმეორებლობას. და საქართველოს შეძლებს იყოს გამორჩეული წევრი ევროპული კავშირის და ევროპული ოჯახის. დიახ, და ევროპაც ამიტომ გვინდა სწორედ. რა თქმა უნდა. ახლა მუდმივად მიდის საუბარი კოალიციურ მთავრობაზე, ერთიანობაზე, ქართულ ქარტიას შეერთებული პარტიების ხრიდან და ჩვენ ნახეთ რამდენიმე სხვილი კოალიციური ცენტრი ჩამოყალიბდა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ მამოჩვეულმა ნახოს, რომ ეს კოალიციური ცენტრები ერთმანეთთან კარგად თანამშრომლობენ. აი, რა ტიპის ურთიერთკავშირია ახლა ოპოზიციურ ფლანგზე და ეს ერთიანობის განცდა რამდენად არის? მე ფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ახლა უნიკალური მოცემულობა ოპოზიციურ ფლანგზე და ამ მოცემულობამ ჩემი აზრით კიდევ უფრო გააფართოვა ოპოზიციური ელექტორალური ბაზა, იმიტომ რომ ახლა შეთავაზება, რომელიც არის ოპოზიციურ ფლანგზე, არის სწორედ გათვალისწინებული. ამ შეთავაზებაში არის გათვალისწინებული ჩვენი ელექტორატის განსხვავებულობა. ანუ ყველა გემოვნების, ყველა პოლიტიკური გემოვნების, ყველა პოლიტიკური გემოვნებისთვის არის არჩევანი. რაც ავარია, ჩვენ ვაჩვენეთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი ერთობის მაგალითი. პირველი, როდესაც სრულად განსხვავებულ პარტიებმა ხელი მოაწერეთ პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებულ ქარტიას, დეკლარაციას, სადაც ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ განახორციელებთ იმ რეფორმებს, რომელიც აუცილებელია ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებისათვის. ამავდროულად ავიღეთ ვალდებულება სასამართლო რეფორმის განხორციელებაზე, მართსაჯულების სისტემის რეფორმის განხორციელებაზე და ვაჩვენეთ საზოგადოებას, რომ ჩვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე ერთად მოქმედების გეგმაზე. ამავდროულად ამის შემდგომ ჩვენ ძლიერმა საქართველომ ვაჩვენეთ მაგალითი იმის, რომ შესაძლებელია, რომ გავერთიანდეთ განსხვავებული პოლიტიკური მოთამაშეები, გავერთიანდეთ იმისათვის, რომ შევქმნათ ის შეთავაზება ჩვენი ამორჩევლის, რომელსაც ელოდებოდა ჩვენი ამორჩეველი, ხო? ჩვენი კოალიციური ერთობა არის გამორჩეული სხვა კოალიციური ერთობისგან. ყველა განსხვავებულები ვართ, ყველა ინდივიდუალურები ვართ, მაგრამ თითოეულ კოალიციას აქვს თავისი გამორჩეული
მახასიათებლები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძლიერი საქართველო არის გამორჩეული სხვა კოალიციისგან, ამიტომ მე ყველა სხვა კოალიციურ ერთობას ვუსურებ, რა თქმა უნდა, მისი ამორჩეულის რაოდენობის გაზდას, მაგრამ რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ძლიერი საქართველოს აქ ყველა შესაძლებელი იმისათვის, რომ იყოს ყველაზე დიდი მოთამაშე ოპოზიციურ ფლანგზე, ეს იქნება საქართველოს დამარცხების გარანტირებული ფორმულა. ელენე ხოშტარია და ხათუნა სამნიძე ყავდნენ ჩვენ წინა ბლოკში და საუბრობდით იმაზე, ერთიანო გამარჯვების ფორმულა, ერთიანობა და პრეზიდენტის როლი ამ ვითარებაში ორ კვირაში დაახლოებით, როგორც ეკაბესელი ამბობდა, შეიძლება გახდეს ცნობილი სალომე ზურაბიშვილის გეგმებზე ხომ არ არის შესაძლებელი, რომ ან რომელიმე პოლიტიკური პლატფორმა აირჩიოს. თუ ამ ეტაპზე ის მედიატორის როლს მოირგებს მხოლოდ. მე როგორც ხედავ პრეზიდენტს ეხლა და ფიქრობ, სწორედ არის პრეზიდენტის ინსტიტუციის გამორჩეული მახასიათებელი, რომელიც არ შეიძლება იყოს ერთი პოლიტიკური ძალის პრეზიდენტი, ის არის ყველა პრეზიდენტი. შესაბამისად, ამ შემთხვევაშიც მე ვფიქრობ, რომ არ უნდა მოველოდოთ რომელიმე პოლიტიკურ ძალას და მის აფილირებას, მაგრამ ის ძალიან დიდ როლს ასრულებს ქვეყნისთვის ახლა, მართლაც გამორჩეულ როლს იმ დროს, როდესაც ხელისუფლება მთლიანად რუსულ ვექტორზე გადაეწყო და რუსულ ინტერესებს ატარებს დარჩა ინსტიტუცია, პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომელიც ემსახურება საქართველოს ევროპული მისწრაფების, ქართველი ხალხის ნების აღსრულებას. და ამ თვალსაზრისით პრეზიდენტის ინსტიტუტი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. პრეზიდენტის არჩევნებში ზურაბიშვილი შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ამ ბრძოლაში, საქართველოს ევროპული მომავლის ბრძოლაში არის ავანგარდში. ჩვენ ყველანი ერთი მიზნისთვის ვართ პოლიტიკაში, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენი ქვეყანა დაადგეს აღმავლობის გზას და არ მივცეს საშუალება ქართულოცნებას ჩაძიროს ჩვენი ქვეყანა რუსულ ჭაობში. ამ ბრძოლაში ჩვენ ვართ გაერთიანებული ყველანი, განსხვავებულები, მაგრამ ამოდროულად მიზნით გაერთიანებულები. შესაბამისად, ძლიერი საქართველო თავისი გამორჩეული პროგრამით, თავისი გამორჩეული ლიდერებით ძალიან დიწვის შეიტანს იმაში, რომ ქვეყანა შეძლოს ამ კრიზისიდან გამოვიდეს. და დღესაც იყო შეხვედრა, როდესაც ჩვენ წარვადგინეთ ილიას გზა, ჩვენი კოალიციის გეგმა ძლიერი საქართველო ილიას გზა, და ეს წარდგენა გავაკეთეთ წიწამურში, სადაც შეწყდა ილიას სიცოცხლე, მაგრამ ეს სიმბოლური ადგილია, იქვე უნდა ყველა ავიღოთ ბადებულება, რომ მისი გზა გაგრძელდება. იმიტომ ილიას გზა გულისხმობს თავისუფალ ძლიერ სახელმწიფოს და ევროპულ ოჯახში მყოფ ქვეყანას და არა იმპერიის ნაწილს. ეს იყო ილიას გზა. და ეს გზა უნდა გავაგრძელოთ ყველა ერთად. ერთად ამისკენ მოგვიწოდებენ ჩვენი პარტნიორებიც და მეგობრებიც, რომლებიც ორი დღის განმავლობაში თბილისის საერთაშორისო კონფერენციაზე იმყოფებოდნენ საქართველოში. და მეტი გულახდილობა და პირდაპირობა, რასაც ჯუკნევიჩიანებს რომ ახასიათებს ხოლმე, წარმოუდგენელია. მან ჩემთან ინტერვიუში მაგალითად თქვა, რომ თქვენ დებიძინიზაცია კი არა, დეპუტინიზაცია გჭირდებათ, გონი უკვე იმ სტადიაში გადახვედითო. და მოგვიანებით კიდე პანელზე უშუალოდ განაცხადა, რომ ბიძინა და ევროკავშირი შირი შეუთავსებელია. ეს პირდაპირ თქვა მან და ახლაც კიდე ტვიტი გამოაქვეყნა სულცოტა ხმისი, რომ საქართველოდან დაბრუნდა და მისი ფიქრები არის იქით, რომ 26-ში ქართველმა ხალხმა სწორი არჩევანი გააკეთოს, არა რუსკი მირის, არამედ ევროპის სასარგებლოდ. კი, ჩვენ ყავდა ამ კონფერენციაზე გამოსვლელები, რომლებიც არიან ჩვენი ხალხის და ჩვენი სახელმწიფოს უახლოესი მეგობრები და გულშემატკივრები ჩვენი ხალხის. ჩვენ ნახეთ ევროპარლამენტის დეპუტატები, ნახეთ პოლონეთის სეიმის დეპუტატები, ესტონეთის პარლამენტის, გერმანიის ბუნდესტაგის, სხვა შორის ახლა ჩამოსულია სამოწარმოებრივი დელეგაცია. და არავინ არ ხვდება ხელისუფლების მხრიდან კიდევ ერთხელ, არ გაგაკვირვებთ, მაგრამ მაინც უნდა აღნიშნოთ ეს. ხო, ეს არ არის გასაკვირი დროვანდელი ხელისუფლებისგან, რომელსაც არაფერი არ აქვს ახლა დარჩენილი, გარდა იმისა, რომ გააგრძელოს თავისი დესტრუქციული ხაზი, ანტიევროპული ხაზი, ანტიქართული ხაზი, პირდაპირ ვიტყოდი. და ამიტომ ეს კონფერენციაც იყო საინტერესო, სწორედ ორდღიანი განხილვა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის, იყო განხილვა, რა თქმა უნდა, რეგიონში მიმდინარე რთული პროცესების, ყველაფერი, რაც ჩვენ გვაწუხებს საჭიროა და საკითხი. აი, შეიძლება დაგვეხმარონ პარტნიორები ახლა. ჩვენ მქონდა მინდა ხაზი გავუსვათ, დღეს განსაკუთრებით ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა ბრიტანეთის ახალ ელჩთან, ჩვენ კოალიციას, ჩვენ კოალიციის ლიდერებს ძალიან საინტერესო განხილვა ჰქონდა, მაგრამ დიდი ბრიტანეთი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია ჩვენი ქვეყნისთვის და ელჩმა გვითხრა, რომ იქნება
უპრეცედენტო რაოდენობის დამკვირვებლები ბრიტანეთის მხრიდან. უპრეცედენტო რაოდენობის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება და ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება ჩვენთვის უახლოეს სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან, გაერთიანებულ სამეფოს დიდი ბრიტანეთის მხრიდან. ასევე შეერთებული შტატების მხრიდან იქნებიან დიდი რაოდენობის დამკვირვებლები, აღარფერს ვამბობ, უკვე ევროკავშირის მხრიდან ეუთოს ხაზით ბევრი დამკვირვებელი გვაყოლება. და ამავდროულად ითქვა დიდი ბრიტანეთი აპირებს გააგზავნოს და აფინანსოს ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელსაც ქართული ოცნება ცდილობს სტიგმატიზება მოახდინოს და ამციროს, დაჩაგროს. დიდი ბრიტანეთი გააგზავნებს იმ არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებას, რომლებსაც ეყოლება დამკვირვებლები ასევე არჩევნებზე. ასე რომ ჩვენი მეგობრები აპირებენ სრულად გვერდში ედგნენ ჩვენ ხალხს თავისუფლების ბრძოლაში. და რასთავარია ეს სწორედ ეს არის ჟესტი, იგულისხმება რომ უპრეცედენტო რაოდენობით დაფინანსება გამოყოფილი დამკვირვებლების ადამიანური მისიებისათვის, ეს არის სწორედ ამ ხარდაჭერის ჟესტი კიდევ ერთხელ ჩვენი მეგობრების მხრიდან. მე მინდა დავუბრუნდეთ დღევანდელ ჩვენს პრეზენტაციას ციცამოში, სადაც იყო საუბარი იმ დაპირებებს, რომელსაც გაასემს კოალიცია ძლიერი საქართველო, ეს არის 200,000 სამუშაო ადგილი, 1000 ლარი პენსია ჩვენი პენსიონერებისთვის, უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული მეგაპროექტების დასრულება და რასთავარია რუსეთის ოკუპაციის შეჩერება. ეს არის ის ვალდებულება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ჩვენი თანამოქალაქეების წინაშე, რომელსაც განვახორციელებთ სრულად და მათი განხორციელება დაიწყება პირველივე დღიდან, როდესაც ქართული ოცნება ჩამოშორდება ხელისუფლებას. კი ბატონო, ვინაიდან გაფართოებებზე, კოალიციაზე და გამსხვილებაზე საუბრობთ, სოციალურ ქსელში გავრცელდა ფოტო გიორგი მარგველაშვილი, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და დავით რაქვიაშვილი ლელოს ლიდერებთან ერთად. ამდან შესაძლებელია, რომ ისინი თქვენს კოალიციაში ვიხილოთ, აი ეს ფოტო ახლა ეკრანზეა, ჩვენი მეგობრები ხედავს მას. პრეზიდენტ მარგველაშვილთან ჩვენ დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს, ასევე დათო რაქვიაშვილთან, შესაბამისად ჩვენ ხშირად ხვდებით ერთმანეთს, საუბრობთ იმაზე, თუ როგორ ერთად დავეხმაროთ ამ ქვეყანას, რომ გამოვიდეს კრიზისიდან. რა თქმა უნდა, როდესაც შეთანხმება იქნება ახალ წევრებთან, ამაზე საზოგადოება ჩავაყენებ საქმის კურსში, მე შემიძლია ეს თანხმობას ნიშნავს ფაქტობრივად, თუ თქვენი განცხადება, მე ასე გავიგე. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ საზოგადოდ, რა თქმა უნდა, ადრეს გვითხავს, რომ პოლიტიკურ ლიდერებთან, პოლიტიკურ ფიგურებთან ჩვენ ვაგრძელებთ კონსულტაციებს. კონსულტაციები არის მუდმივ რეჟიმში, ჩვენი კარები ღია არის ახალი პარტნიორებისთვის, ახალი პოლიტიკური ფიგურებისთვის, ასე რომ ამ მომენტისთვის მე შეიძლება ერთი რამ გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ გაფართოებას, კოალიციის გაფართოებას, მაგრამ როდესაც იქნება დასრულებული მოლაპარაკებები, ამას რა თქმა უნდა საზოგადოებას გავაცნობთ დაუყოვნებლივ. კი, ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. ერთგვარი ანონსად მივიღე ახლა თქვენი განცხადება. ნახოთ, უახლოს მომავალში ალბათ ყველაფერი გაირკვევა. ეს ფოტოც ალბათ შემთხვევითი არ იყო, როდესაც სოციალურ ქსელში გამოაქვეყნათ, იმიტომ რომ იცით, რომ ყოველ ასეთ აქტიურობას დიდი მითქმა-მოთქმა და რეზონანსი მოყვება ხოლმე. ასე რომ, როგორც ჩანს, არ არის გამორიცხული გიორგი მარგველაშვილი და დავით რაქვიაშვილი, ვიხილოთ მეგობრობა პრეზიდენტ მარგველაშვილთან. ეს უნდა ითქვას, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილი ჩართული იყო სულ ამ პერიოდის განმავლობაში უმნიშვნელოვანეს პროცესებში, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვას და რა თქმა უნდა ჩვენ მუდმივად ვართ მასთან კონტაქტში და ვსჯელობთ იმაზე, თუ რა გავაკეთოთ, როგორ შევძლოთ, რომ უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის ძალიან სწრაფად გამოყვანა კრიზისიდან. გასაგები და ერთი მინდა კითხოთ, შეიძლება ძალიან ადრეა, მაგრამ მაინც ვიდრე დაგემშვიდობებით, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე ოპოზიციას თქვენ გეყოლება თქვენი კანდიდატი კოალიციაზე? ჩვენ არ ვაპირებთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის დაყენებას, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ პრემიერ-მინისტრობაზე და სხვა თანამდებობებზე არ უნდა ვიფიქროთ, ჯერ ჩვენ გასასტუმრებელი გვყავს ქართული ოცნება ხელისუფლებიდან, ამიტომ არანაირ თანამდებობებზე ჩვენ ახლა არ ფიქრობთ, ფიქრობთ იმაზე, რომ მოვაშოროთ ქვეყანას ის ხელისუფლება 26 ოქტომბერს, რომელმაც წარმოუდგენელი ზიანი მიაყენა ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს, დასავლურ მომავალს და ჩვენი ხალხის ნაშრომს, ათეულობით წლებით ნაშრომს მიაყენა უზარმაზარი ზიანი. ეს ხალხი უნდა ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას არჩევნების გზით და შემდგომ უნდა ვიფიქროთ, როგორ გადავდგათ სწრაფი ნაბიჯები ქვეყნის განვითარებისთვის.